ნაწყვეტები რომანიდან ვას სოფელო სპირიდონა რომ წავიდა მაწიამ ყანჩი არაკი ჩამოასხა დალია ყანცი ხონჩაზე დააგდო და დაიძახა ევა კნესით ამბობს ბებია ჩემი ჩემო ევა მოგიკუდეთ ჩემი თავი, ოხრავს ბებია ევა. 4-ეულზე მეტმა წელმა განვლო მას შემდეგ, რაც იმ პირქუშ დღეს ბებია ჩემის სასოწარკვეთილი კნესა და ბებია ევას ამოოხრით ნათქვამი თანაგრძნობა განვიცადე. დიდი ხანია ორთავი თელავის სასაფლაოზე წვანან. დიდი ხანია აღარ ისმის მათი ხმა, მაგრამ აი ახლა, კომპრესორის გაბმულ დუგდუგში, ბულდოზერის გუგუნში, მიწის სიღრმიდან ამოტანილი ქვაღორყის ხრიალსა და მეტრომშენებელთა გადაძახილებში, ამ ყურის სამღებ მუდმივ ხმაურში ვგრძნობ, რომ ჩემსკენ შორეული ხმები მოიკვლევენ გზას. ხან ერთ ხმას ჩანთქავს ბულდოზერის დაღრენილი ხახა, ხან მეორე ხმა წაიფორხილებს და კომპრესორის დიდ ბორბლებში ჩავარდება, მაგრამ ისევ წამოდგებიან, მტერს დაიფერთხავენ, გადახვევენ ერთმანეთს ხელს და გზას მოიკვლევენ ჩემსკენ. და აი მე უკვე მკაფიოდ მესმის ევა, ჩემო ევა. და ბებია ევას, მოგიკვდეთ ჩემი თავი. მკაფიოდ ვხედავ ჩვენი ეზო შემოსასვლელში, თეთრად და იისფრად გათოშილ შემოდგომურებს შორის, ჩქარი ნაბიჯით მომავალ ბებია ევას. მას შავი ხავერდის გრძელი ტალმა აქვს მოსხმული, თავზე შავი ბაზრის შალი მოუხვევია და ამ სიშავეში თანაგრძნობის უქრობი კანდელივით გამოქრთის მისი მშვენიერი სახე და დიდი თაფლისფერი თვალები. ბებია ჩემსაც შავი ხავერდის პალტო აცვია და თავზე შავი ქიშმირის შალი ახვევია. ბებია ევას დანახვაზე მსასოებელივით იწვდის ხელებს და კნესის: ევა, ჩემო ევაო. ის პირქუში დღე ჩემში დარჩა როგორც განსაკუთრებული და არაჩვეულებრივი დღე. მხოლოდ იმიტომ კი არა, რომ მთელი ჩემი ბავშვური არსება პირამდე იყო სავსე სასოწარკვეთითა და გაოცებით. და ეს გაოცება, ჩემი მწუხარე გაოცება ავსებდა ჩვენს ბაღს, გათოშილ ვარდებს და შემოდგომურებს, გაცრცნილი ხეხილის შავშტოებში გამომზირალ დეკემბრის მოქურუხებულსა და დაღვრემილ სივრცეს. და ასე მეგონა მთელ ქვეყანასაც, არამედ ძირითადად იმის გამოც, რომ იმ ბნელ დღეს პირველად დავინახე მკაფიოდ ადამიანური ყოფის ოკრო-ბოკრო ბილიკზე მავალი განუყოფელი წყვილი, განუყრელი დობილი, სასოწარკვეთა და თანაგრძნობა. პირველად გავიგონე მათი ნაღვლიანი ჰანგი და უსამამო მარადიული ჰანგი და მძაფრი, გამჭოლი გრძნობით ვიგრძენი, განცდით ვიგრძენი, რომ მე არა ვარ მხოლოდ საწყალი ბავშვი, მღრიე ყავისფერი ლუქით დაბეჭდილი კარებების წინ, საკუთარი სახლის აივანზე, დროებით შეხიზნული და ბებიის კალთას შეფარებული. არამედ მეც ვარ, ჩემი უასაკობის მიუხედავად, წიბო და გვერდი დიდი სიცოცხლისა, სასოწარკვეთით და თანაგრძნობით სავსე სიცოცხლისა, და მეც მევალება, მეც მეკისრება ისევე როგორც ბებია ჩემსა და ბებია ევას და ალბათ ყველა ადამიანს საკუთარი ხვედრის გადატანა და სხვათა ხვედრის გაზიარება. და ვინ იცის, იქნებ სწორედ ეს არის ადამიანური ყოფის დასაბამი.